ცოტა მეთულუხჩევების შესახებ გაგიგია თბილისის ისტორიაში. ახლა მაგასაკის არც მე ვარ რომ ეგ მომსწრებოდა, მაგრამ ბაბაჯანას შენ მულტფილმის არ გიქნება ნანახი ალბათ, ხო? ეგ ირჩევ რო წახვალ აქიდან. ბაბაჯან წყალი, ბაბაჯან რო გენიალური საუბარი, გენიალური მულტფილმია თავის, მაგრამ ხო ჩვენი ბავშვები და ისე, ხო? აი და არა რეკლამა. ეგ უკვე თქვენი თაობის არის და ნუ დაახლოებით მაგ მდგომარეობაში ვართ ახლა. ჩვენ ჩავარდნილები რა პასუხი უნდა იცით რა თბილისელებს რას ეტყვით ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ამ თბილისელებს მარტო შემდგომის ეხლანდელი არჩევნები კი არ აქვთ არამედ ძალიან მალე მოდის თვითმმართველობის არჩევნებიც და მართლა სილკნეტის მეხსიერებისანი რო არ ვიყოთ დღევანდელი დღე ხშირად განმეორდეს თქო ნამდვილად არ ვისურვებდი რომ ამ უბედურებაში იყოს ეს ხალხი მაგრამ რამდენად არის პირდაპირ კავშირში მართლობის ხარისხთან ქალაქში ნაუ ერთი რამის დავიწყებდი რომ მე მახსოვს 18 წელს ვიყავი ჩემი გაოცება, კახეთში ვიყავი ჩასული და იქ აღმოაჩინე რომ თურმე საქართველოსში არის ადგილსაც წყალი უბრალოდ არ მოდის, ან გრაფიკით მოდის. მე თერჯულაში მომიწია რამოდენი კვირაში იქიდან და იქ რო ესეც აღმოაჩინე რომ თერჯულაში ეს ხდებოდა, გაოცდი, იმიტომ რომ რაჭიდან არ წარმოშობდა, ნუ რაჭაში ეს პრობლემა არ იყო და ჩემს თავში არც არსებულა რეალობა რომ საქართველოს 21 საუკუნეში წყლის ასეთი დიდი და სერიოზული პრობლემა არსებობდა. ამიტომ ეროვნული პრობლემა მართლა, როცა ჩვენი ორგანიზმი 70%-ით წყლით შედგება და ამ დროს წყლის დეფიციტია სასმელი წყლის და მართლა სერიოზი პრობლემა არის შეუძლებელი ადამიანის რაღაც ევროკავშირზე ველაპარაკოს წარმატებაზე იმაზე ამაზე თუ აი წყლის პრობლემა არსებობს და ესვე მოვაგვარეთ და ჩვენ თბილისთან მიმართებაში ეხლა უბრალოდ ერთი ანად რამოდენიმე ადგილზე წავიდა თორე 10-15 ხოლმე ის SMS-ები სულ მოდის ხოლმე ჯიპიდან იქ წავა იქ მოვა და მე რა ვახედავთ ხოლმე ერთი და იგივე ადგილი გარემოტდება მე ისე ვიგივე ხდება და აი საფუძვლიანად რო საქი მარკეტდება ის აი როგორ ჩანს იცი ძალიან ძალიან მარტივად რო ხშირად ხედავთ რო უნკაში არ მოდის წყალი მაგრამ ქუჩაში მოდის ხოლმე ასფალტზე ერთი და იგივე ხო მე შევჩნდა უცხოდა ზუსტად ვიცი რომ წყალი ამ ძუძუ მდინარესავით რომ ჩამოივლის და მე მახსოვს ჩემი საარჩინო კამპანიაში ერთი ისო ბურც კენწლი და უკან იყო წყალი ამოხეთკი დღესაც რომ იხვით შეუძლებელია არის რომ იქ სისველი არ იყოს უბრალოდ შეუძლებელია და მიჩვეული ვართ რომ ჩვენ ეგეთი კომპანია ყო GVP აი ბანძი ის რო ყავს რა სანტექნიკებით რომელიც იცით რომ იქვე შეიძლება უცად მოგიგვაროს რამოდენიმე დღეში მაგრამ ისე ვიგიო პრობლემაა იჩენს თავს მე შევანთროთ ხოლმე რომ მე გზა გადაიგება მე გზის რაღაც უნდა წეს მე ამოჭრიან ხოლმე იქ გააკეთებენ რაღაც ამ ტრუბებს მე ხელახალი ტენდერი გამოცხადდება და იმასაც კიდე გადააგებენ და ეს რაღაცა ორჯერ ფული კეთდება ხოლმე ერთი და იგივე ადგილზე ანუ ერთმანეთთან დონის კომუნიკაციაც კი არ აქვს რომ გაფუჭებულ მინზე გზას რო დავაგე რომელიც წყალში გადაკრილია ამიტომ მეორე დღეს ვიცით რომ ის უბრალოდ არაფა დავარგა ამის მაყურებლები ვართ და ყველაფერთან მიმართებაში ყოველთვის არის ხოლმე ეგზობა ძალიან ძალიან დაბალი პროფესიონალიზმი ყველა დონეზე. აი სასწაული დილეტანტიზმი ეგზობა და ჩვენ აღმოაჩენ რომ ჩვენი დედაქალაქის ბიუჯეტი არის დაახლოებით მილიარდი უკვე და მილიარდი ძალიან დიდი თანხა. ძალიან დიდი თანხა იყო დრო როცა საქართველოს მთლიანი ბიუჯეტი მილიარდს არ წარმოადგენდა და ამ მილიარდის რავი დაახლოებით 60% ხარჯება რაღაცა სოციალური ტიპის და რაღაც სხვადასხვა ტიპის პროექტებს რომის სამინისტროებიც გვაქვს და ჩვენს წარმოადგენაში თვითმმართველობა და მერიც ხოლმე მეურვეს ნიშნავს. სამდროში მეურვისთვის საჭირო ცებისთვის აქ არაძოს არაფერი არ იხარჯება ხოლმე და ამ კახი კალაძეს პასუხს არ ვთქვით ხოლმე რომ რატომ არ არის კარგი მეურვე. ამიტომ მეურვე რას ნიშნავს? ჩვენ სახლში ადამიანს რომ დავიქირავთ მეურვეთ ის პასუხისგებელი სგავსი ტიპის საკითხებზე და მე უნდა ილაპარაკოს იმ ზოგადად სამყაროს პოლიტიკაზე და რაღაც გლობალურ საკითხებზე. კალაძე რომ გამოვადა ხო და გლობალურ ომის პარტიაზე ილაპარაკობა და აქ ესეთი მეურვეული პრობლემები აქვს. აი ამაზე უნდა შევანიშნოთ ჩვენი სახლში ჩასაშვები წყალი რო არ აქვს მის მოსახლეობას პირდაპირ რო ვთქვათ ეს სუნი დგას ეს ქვეყანაში პირდაპირ და დაინტერესებს არ მოვთხოვდი ეგეთ საკითხებზე. ხო მოვთხოვდი ჩემს სახლში ეგეთ კაცი რომ დავიქრავ და ასეთ დროს რატო ჩუმდებით და კიდე რაც თავარი გვახასიათებს ხოლმე აი წეღან თქვი მაგაც მოკლე მეხსიერებაზე რომ რაღაცა უნდა შეგვაწუხოს ხოლმე თუ არ მოგწურდა შეიძლება არ დაფიქრდეთ რომ წყლის პრობლემა გვაქვს ხოლმე სტაბილურობის და ამიტომ სულ უნდა ქონდეს განცდა რომ ხო როც ხამოვა ხო 6 დღე თუ რა დღეც არ იქნება როცა მოვა წყალი არ უნდა ნიშნავს ეს ჩვენც რომ წყალი მოვიდა უნდა დავკვეთო როგორ ხდება რომ ვიღაცის ნაგვის გადაყრა შესაძლებელია პარალიზება მოახდინოს განა იმ კაცის მართლებას დაგვიწყებ ან იმის კომა გიახდები არა უბრალოდ როგორ უნდა მოახერხოს ერთმა კაცმა არა ერთმა არაპასუხისგებელიანმა ქცევა მთელი ქალაქის პარალიზებას თუ ახდენს ნიშნავს რომ ჩვენ არა საკმარისი დეცენტრალიზაცია გვაქვს ნახევარი საქართველოს ხოვოს თბილისში და შეუძლებელია ასეთი მონოპოლია ჩავახუტოთ კომპანიას იმას კონდეს და ესე გაგზერდეს ფუნქციონირება რომ ვაპოვოთ ხოლმე რომ კონკურენცია კაია კონკურენცია ზუსტად ესეთ რაღაცებშია კარგი როცა შეგილია ადამიანის პასუხი მოთხოვ შენ არა ვერ აკეთებ შენზე უკეთ ია ის გააკეთეს მაგრამ ეს გვაქვს მომსპარი ყველა ეს საქართველოს სამწუხაროდ. ბოლოს ცოტნეს უნდა ვკითხო, ცოტნე თქვენ იდეოლოგიურად იმ პარტიის წარმომადგენელი ხართ, რომელიც
თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის და ნუ ზოგადად ბიზნეს განვითარების მომხრიარი. ეს თემაც ერთის მხრივ ბიზნესისთვის ძალიან საინტერესოა, რატომაც არა ქალაქის ცენტრში თუ ჩდება ისეთი შესაძლებლობა, რომ დეველოპერებმა განავითარონ, ააშენონ, გაყიდონ და ასე შემდეგ, რატომ არა? Ну, უფრო ასე ვთქვათ, ვამარტივებ მე ჩემი ჯგუფით, მაგრამ პირდაპირ დავსვათ ასე შეკითხვა. Არის თუ არა შესაძლებელი სინამდვილეში ბიზნეს და საერთო მუნიციპალური ინტერესების ერთმანეთთან ისე შეხამება, რომ ყველა კმაყოფილი იყოს და ყველა მამქალაქში ისე ვიცხოვროთ, რომ ბიზნესის ვითარდებოდეს, მშენებლობაც ვითარდებოდეს და ადამიანებსაც საცხოვრებელი გარემო შერჩეთ, სადაც გამოვლენ იცხოვრებენ ჟანგბადს ისუნთქემენ შვილებთან ერთად. მემარჯვენე იქნებთ, მემარცხენე აფერისტობაზე უნდა ქონდეს ალერგია და ტყუილზე. ეს განაშენოთ გეკვა, მე ხوار დამწერა, ჩემ გემოვნების სხვა მოურგია, ცოტნეს მაღალი შენობები უყარს სხვა და ნიუ-იორკის ესეთი კამოწესო და ეს ხوار იყო მათ. მაგრამ ნარმანიაზე კამპანიაში ვახსოვს ხო კალკალაძე რო გამოვიდა, თვითონ ნარმანიას კრიტიკა რო დაიწყო, რა შეჩუდა მაშინ იმას, ხო? ანუ მე ყველაზე მეტად ამ ტყუილს ვერ ვიტა, იმიტომ როცა შენ თვითონ მიიღებ, რა, ამაზე მაღალი არ უნდა აშენდეს და მე ამას გადადგო, ამის მიზეზი რა უნდა იყოს? ფაქტია რომ მაღალი შენობა არ მოგწეს, იმიტომ თქვი რომ არა, ესე ჩვენ არ მოგწეს ეგეთ და ქალაქი. ანუ რაღაც სხვა мотиваცია და ეს мотиваცია არის ფულის კეთება, თვით ღირებულება, სახლის, ეხა მუხიანში აშენო თუ ცენტრში არ არის განსხვავებული. განსხვავება არ უკვე ის რეალური საბაზრო ღირებულება, რაც მე მას ეძლევა და იმის გამო რომ უკუგება, ანუ თანხის მოგება ქალაქის ცენტრში გაცილებით უფრო მეტად შეიძლება, ამიტომ ხელისუფლებასთან დაახლოებული ეს ბიზნესმენები ჩალიჩობენ რომ იქ აშენდეს რამენერად ეს ბინები და ამიტომ არიან გადაყოლილები. აბა ხა კოეფიციენტს მუხიანში არავის არ გაუზრდის დიდად. აი ესეთ ადგილები, სადაც 1 კვადრატული მეტრი დაახლოებით 5000 დოლარს ნაკლებად ალბათ ხა იმ ადგილზე შენ ვერ შეიძლება და იმის თვით ღირებულება იქნება ძალიან დაბალი და მე აღმოაჩენ რომ ყოველთვის ეს ახალი და ყველა თქვა ფაკაძეები არიან და რატომღაც მე მათი ჩაბრიცხოლები და ის ბიზნესმენები არიან მე რუსულ კანონს რომ გაგემართლეს და მე ხელისუფლებას ვამხნევებ თორე იცი ახოლმე ეგეთი ბიზნესები არიან ამიტომ მე ვერ ვიტან ხოლმე ღალაც ერთი სხვა ადამიანი როცა საკუთარ პრინციპს ღალატობს და მე როცა მიდის უბრალოდ ტყუილი და ეს ტყუილი არ შეიძლება მოდი იყოს ხელისუფალი რომელიც სიტყვის რომ თქვა მოდი ჩემთვის თქვა დედაქალაქში იქნება მაღალი შენობები და რაღაც ძალიან აქტიური განაშენიანება მიცემენ ესეთ კაც ხმას თქვა გამოვალ მე ესეთი პროგრამი თქვა გირჩი ცოტნე ამირჩევენ ერე ხალხსაც არ ექნება პრობლემა თორემ ამ ადამიანს უკვე ექნება იმის ლეგიტიმაცია შენს მოცემული ეს აკეთო მაგრამ თუ ამის ლეგიტიმაცია არ მოქცეს და შენ ამას იმიტომ აკეთებს, ამიტომ რაღაც სხვა არის, ეს სხვა არის ფულის კეთება. ეს ხადია დანაშაულია სინამდვილეში. მე რა მომწონს, არ მომწონს, არ არის. ეს არის დანაშაული და ყველა ვიცით, რომ ამის უკან ზუდად ეგ დგას და მაგიტოა, რომ სამშენებლო ბიზნესში ყველაზე დიდი კოციანობა არსებობს დაწყებული კი დორბი ჯგუფებიდან, ბათუმიდან რაც ხდება და მე აკეთებ, იმიტომ რომ აქ იშოვება ყველაზე დიდი ფული და მაგიტოა უნდათ ხოლმე რომ მე მერე ვიყავდეთ ყოველში ხელისუფლებას, რომ მე რეალურად შევიდე.